თუშურად როგორ არის სალამი, აი შიტყორი. თუ აეც ცოცხლები ვართ. ამათ ხუჭიბაი, ახას ხუჭიბაი. ცოდვილა უპატრონო. ახში. ჭილტაი? ჭილტა არის რატო არ გვისხია? გამარჯობა, მოგესალმებით. ჩვენ ვიმყოფებით ახლა არჩილ მარშანიას ექიმი დოქტორ ექიმი არჩილ მარშანიას არხზე და გვინდა რომ არაჩვეულებრივი და უსაინტერესოესი ამბავი მოგიყვეთ. ეს არის ახლა ჩვენ ვართ აი ხედზე თუ გადახედავთ და არჩილის არხს თუ ადევნებთ თვალს, ჩვენ ვართ თუშეთში, კერძოდ ომალოში და უფრო კერძოდ სასტუმრო კესელოში. დღეს გვინდა რომ განვიხილოთ ძალიან საინტერესო რამ. თუშეთში როდესაც ჩამოდიხარ, ერთი არის რომ ჩამოდიხარ სტუმრად და მეორე არის რომ შენ საკუთარი თავი იგრძნო აი ამ ყველაფრის ნაწილად. და ერთ-ერთი ამის მიმართულება არის თუშური დიალექტი და თუშური ლექსიკონი. მე ახლა ჩემთან სტუმრად არიან არჩილის გვერდზე, ჩემთან სტუმრად არიან არჩილი თავად და გიორგი მარშანიები, რომლებსაც საერთოდ არ აქვს თუშური გვარი, მაგრამ მეორე მხარე მათი დედულეთი არის აქაურობა. ამაზე მეტი გულშემატკივარი აქაურობის მე პირადად არ ვიცი რა, ყველანაირად ცდილობენ რომ ეს მხარე პოპულარული გახადონ, რომელიც ისედაც პოპულარული არის, მაგრამ მიეხმარონ აი ამ ყველაფრის წინსვლაში. ბიჭებო, გამარჯობა ბიჭებო. აი ჩამოვედი თუშეთში. როგორ გესალმებით? თუშურად როგორ არის სალამი? პირველი მისალმების დიალოგი არის, რა თქმა უნდა, როგორ ხარ კარგად, ესე სტანდარტულად და თუშურად იქნება რა გვერ ხარ და მე შენ პასუხობ, თუ იმათმა კითხეს, შენ პასუხობ გონთ. გონთ არის კარგად. თუ პირიქით არის და შენ დაასწარი, მაშინ შენ ეკითხები რა გვერ ხარ და ისინი გიპასუხებენ გონთ. და იმათ უკითხეს რომ რა გვერ ხარ, შენ რომ გონთ თავადა? თავად ანიშნავს შენ როგორ ხარ, ანუ გიბრუნებ შეკითხვას რა. მთავარია რომ დაასწრო რა, იმიტომ რომ მე ბევრი გიწევს დაიმახსოვრო. რამოდენიმე სიტყვა ხო არ შეგიძლია თქვათ, რომელიც აი თუშეთში სტუმრობისას ადამიანს აუცილებლად გამოგადგება რა და აუცილებლად აი ამით თავს გაიტან რა, ამ სიტყვებით თუშეთში ჩახვალ და უკან წამოხვალ რა, ესე რომ ვთქვათ რა. მოდი მე ასე ვიტყვი რომ თუშეთში როცა სტუმრად ჩამოდიხარ, თავის გატანა არ გაგიჭირდება, ყურადღებას მოგაქცევენ, არ დაგტოვებენ. არ ვიცი ხა ეგეთ საბაზისო რა უნდა იცოდე, ანუ მას არის საბაზისო რა. ხო, ეგ არის, ხო, კარგი რომ გააგებინო და მე მგონი ეს სიტყვები უფრო მეტად გჭირდება რომ შენ გაიგო და ესე პირღი არ დარჩე, მაგრამ დარჩენი შენი ესმით რა, არ ვიცი ხა ეგრე არ მიფიქრია რომ რაღაცა ცოდნა გჭირდება, თორე ისე გაგიჭირდება, იმიტომ რომ აქ ცოდნის გარეშე ამოდიან და კარგად გრძნობენ თავს და არ ვიცი, ბატონო არჩილს თუ რამე ვერსია სიტყვას გადავცემ, მაგრამ უნდა გაუძლო. კარგი, მოდი მე ვიტყვი რამოდენიმე სიტყვას, რომელიც მე ახლა 8-9 დღეა აქ ვარ და რაღაც სიტყვები ამოვიწერე, რომელიც ისეთი სიტყვებია რა. კელაპტრიანი სიტყვები არის, რომელიც რაღაცნაირად ჩემთვის თან საინტერესოც იყო, ლამაზი სიტყვებიც იყო და ისეთი სიტყვები იყო, რომელიც აი ყოველდღიურობაში შეგხვდება ადამიანს რა. აი ეს ძალიან საინტერესო არის რა. ცოდვილა უპატრონო. ეს რა შემთხვევაში ხმარობს ადამიანი და რა შემთხვევაში არის ეს სიტყვები გამოსადეგი თუშეთში. უფრო მეც სვამს და მე ჯერ იყენებს ამას იმან თქოს. ცოდვილა უპატრონოს აქვს თავისი ისტორია. ესე იგი, სადღეგრძელოში ისმევა პირველ რიგში, რომ ზოგადად თუშებზე ამბობენ ხოლმე, რომ სუფრა რო გაიშლება, წარსულებზე ცალკე სუფრა შეუძლიათ გასვლა, იმიტომ რომ იმდენი და იმდენაირი წარსულების ადგილზე არსებობს თუშურ ტრადიციულ სუფრაზე, რომ არის ძალიან ბევრია. ერთ-ერთი ესეთი ამოსავალი წერტილი არის ცოდვილა უპატრონო. ცოდვილა უპატრონო არის ადამიანი, რომელიც გარდაიცვალა და არც მომხსენებელი არ ყავს და დამტირებელი. და ამავდროულად არც გვარის გამგრძელებელი არ ყავს.
ან ცალ-ცალკე რა, რომელიმე ერთი რო ახასიათებს, რომ თავარი ამოსავალი წერტილი ესეთი ლეგენდა რაც ამ სადღეგრძელოს ახლავს არის რა, რომ ლეგენდის მიხედვით თუ კი აქ სუფრა იშლება, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ სუფრაზე ვინც ზის, იმათი წარსულები ვინც არიან ოჯახის წევრები, ნათესავები, იქეთაც ხსნიან ამ სუფრას. ხო და იქ რო სუფრაზე დასხდებიან ისინი, წასულები ასე ვთქვათ, მათ გარშემო არიან ცოდვილა უპატრონოები, რომელიც ჭდილში ადგანან ასე ვთქვათ და რომელსაც მოგონებელი და გვარის გამგზელება ვერ აყავს და ელოდებიან, რომ აი აქ ჩვენ რო გავხსენით ასე ვთქვათ, გავშალეთ სუფრა, აქ ამ სადღეგრძელოს რო ვიტყვით, აი მაშინ აქვთ უკვე იმათ შეუერთდნენ უფლება რომ შეუერთდნენ იმათ სუფრას. ამიტომაც არის რომ თუშები ამბობენ ხოლმე რომ ცოდვილა უპატრონებს გამომარჯვოთ კი არა, ცოდვილა უპატრონებს უძახოთაო. უძახოთ, ანუ დაუძახოთ და ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი უნდა მოიპატიჟოთ იმ, ვიცი, მიწის ქვეშა თუ მიწის ზედა საქართველოს როგორც არის, ვიცი. მოკლედ ცოდვილა უპატრონო არის ადამიანი, რომელსაც არ ყავს მომგონებელი და ან გვარის გამგზელება. აი აქვე შემდეგი ეგრევე თემატურად გადადის. თუ აეც ცოცხლებ ვართ. ანუ აი თემატურად გადავიდა რაღაცნაირად. მე მგონი რატო არ გვისხია? რატო არ გვისხია? თუ არ გეწყინება ისევ არჩილთან გადავალ, იმიტომ რომ დიეტაზე ხარ შენ. არა მე არ ვსვამ და თუ ეს ცოცხლება ვართ არის ესეთი გამონათქვამია უფრო რომ როგორ თქვა რა რომ აი რაღაცას რო იტყვის რომ ადამიანი რომ აუ აი ეს გაგვიჭირდა სიტყვაზე რა და ვიღაცამ რო გითხრას რომ მაგას ჩივი ხა აი რაღაც ცოცხლები ვართ მაგას რა უჭირს რაღაც ეგრეა რა ხო რა რაღაცი ცოცხლები ვარ თუ რაღაც ეგეთი ხო სხვათა შორის სიცოცხლეზე არის ეს ერთი ესეთი საინტერესო დამოკიდებულება აქვს თუშებს სიკვდილ სიცოცხლესთან და ეგეთი მოთხრობა არის გოდერძი ჩოხელის მოთხრობა არის ეგეთი თუში ეხლა გამახსენდა რა ამ იმაზე და იქ აქვს ესე აღწერილი რომ ესე იგი ამ სუფრაზე ეს თუში შემოვარდებოდა და დაიძახებდა რომ ნუ გეშინიათ ხალხო კაცი სანამ ცოცხალი არ მოკვდება და ტალე და გაიგზავნა. არა სიცოცხლეს ისეთ დამოკიდებულება აქვს რა თუშებს რა აი შეხარიან და როცა თავარია რომ ცოცხალი ხარ და ხო ანუ სხვა პრობლემები არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჯერ ცოცხალი ხარ და სანამ ცოცხალი ხარ არ მოკვდება. ანუ მეცმედა ერთზე აქვე მინდა აღვნიშნო რომ აი ეს ეზრო და ეს ხედი თუ მოგწონთ ეს არის სასტუმრო კესელოში ვართ ახლა ზეთხედი ომალოში თუ სადმე არსებობს პირდაპირ მნიშვნელობით საუკეთესო ხედი არის აქედან ასე რომ კესელო უნდა დაიმახსოვროთ თუ აცოცხლებოთ ახში მე რაღაცნაირად ის მეგონა ეს ცოტა რაღაც მუსულმანური სამყაროდან მეგონა რომელიღაცა ალბათ აი სპარსებმა დაგვიტოვეს ან სელჩუკებმა ან ვიღაც აი თბილისშიც რაღაცნაირად აი ახში რაღაცნაირი ის არის რა ზუსტი განმარტება არ ვიცი და ამიტომ არ მინდა მაყურებელი შეცდომაში შევიყვანო მაგრამ თუ შურად რას ნიშნავს აი ეს გამოძახილი ესე ვთქვათ რა აი რაღაც ახში ამოვედით თუშურ დიალექტში ხს მაგირად უფრო ძველი ქართული ხს იყენებენ ახში და ახში ნიშნავს ძლივს და ახში თუ ესე იტყვი მაშინ შეგვიძლია პირდაპირ თარგმნოთ ძლივძლიობით ხო მაგ ემოციით თუ იტყვი შეიძლება ეგეც იყოს რა რომ ახში აი ძლივს რა არა უფრო ახში ხ ეს არის ძველი ქართული ასოარი რომელიც ხსა და ხს ნაზავი არის ხ კიდე რა მინდა რომ თქვა ეხლა ჩემი გამოცდილება თუშეთში ხო აი უბრალო დიალოგშიც კი თუშს როცა ესაუბრები არის ის რომ სურვილი აქვს რა ანუ აი სურვილებით გესაუბრებიან რა აი შენ და შენს მიმართ აი ეხლა წერან ბიჭებმა რაც განმარტეს მაგალითად ის რომ თუ აი ცოცხლები ვართ აი ცოცხლები ხო ვართ და აი უკვე ეს კარგია რა ანუ აი პოზიტიურ ჭრილში უყურებენ ყველაფერს მე შევესწარი აქ თუშურ კამაცაც რომელიც იმდენად პოზიტიური იყო ანუ რომ შოქში ვიყავი რა ერთმა მეორეს უთხრა რომ ესე არისო მეორემ უთხრა რომ კი ბატონო ანუ აი რახან გინდა ეგრე იყოს ანუ ოღონდ ეს იმას ანიშნავს რომ ის იმას გავლენა ქონდა ამაზე ან ამან ცოტა დაიკრინა თავი არა ესეთი არიან აი კეთილები უბრალოდ კეთილები არიან აი ყველა სიტყვა რომ იმას ერთ სიტყვაში გამოხატო ეს ყველაფერი უბრალოდ კეთილი ადამიანები არიან რა და აი შემდეგი სიტყვა სწორედ აი ამას სიტყვა კი არა და უფრო რაღაცნაირად
სურვილი არის რა ესე ვარიდოს მარცხ ფათერაკ ანუ ს ხო ს დამავიწყდა ახლა ესე იგი ს ას რახან სადღეგრძელოში უფრო ხშირად იყენებენ და დაუცერზე ამ სიტყვის ახსნას გადავცემ ბატონ არჩილს. თუშებს აქვთ ესეთი ნათქვამი რა თუშებს რო ამბობენ ამ წარსულების სადღეგრძელოებს რომ როგორ თუშევით გზაზე მომკვდარ ხარ როგორ გზაზე მომკვდარ ხარ რა იმაზე რა ქვია ბეღურაზე თუ რაღაცაზე რა მოკლედ ხო და თუშები რომ ამბობენ ასეთ რომ იყვებიან ამ სადღეგრძელოებს რა წარსულების არის ზვავწყალნალავები იქ გზაზე გადავარდნილები ისა ისა და ეს მას ფათერაკი არის ყველაფერი იქ თუშბალღმა ამ გზასთან დაკავშირებული ყველა ის საფრთხე რომელიც შეიძლება ამ გზას ასე ვთქვა დაუკავშირდეს საბოლოო ჯამში თუ ცოცხლები ვართ ხო იცი ცუტუნაი პაიტერ შეყვარელი კუჭილო არის თუშური ყველაზე ლამაზი სიტყვა ჩემთვის რა ეს არის ბოჩოლა დუჭიპაი დაუმიზნე დუჭიპაი ბიჭო ხულიკებზე და იმაზე რადირონი რაი დუჭიპაი რა დააკვირდი როგორ ზუსტი ის არის დუჭიპაი ო ჩუბათ დუჭიპაი მაგას დუჭიპაი შიტყორი ხვლიკი და შიტყორის სინონიმია ასევე ფხლიკვი გაყალაღნებული რა არის კაი მომიკვდეს თავ არა ეს თუშკაცი არა გაყალაღნებული ცხენი გახედნილი ცხენი რომელიც დიდი ხნის გაშვებულია და უკვე რომ აი რომ დაავიწყდა რომ გახედნილია სუიოციდ ძალიან საინტერესო სუიოციდ არის აღმატებულ ხარისხში აყვანა ნებისმიერ წინადადებას რაღაცა მოგეწონა თლიანა აი რაღაცა რა кайიყო და ხო სუიოციდ გეტყვი ისა სუპერ სუპერ ბუპერ არა სუიოციდ აუ რა кайიყო და აი რო გეტყვი რა кайიყო და ო სუიოციდ ნებანება არის ნელ-ნელა ნებანება მოვედი ნელ-ნელა მოვედი ხო და აი ნებანება ჩვენთან არის რომ შენი ნება არის რაღაცა რა ნებანება და მანდარი კიდე მაგის კიდე ერთი თუშური ალტერნატივა არის ამოდამოდა არის უფრო აი ფრთხილად ნელ-ნელა ყურადღებით გააჩნია რა კონტექსტში იყენება რა კვიცაი კვიცი აქვსო მეტი ჭილტაი ჭილტა არის კალია ბავშვობაში გასართობი რა ქონდა იცი ჟველურთაში რო იყო ხო ამ ჭილტაებს ვიჭერდით და ვაჩხუბებდით ერთმანეთს რა იყო მეტი არ ტელეფონი კიდევ კაი გადავშევეს კი სხვა 1000 ვერსია მომივიდეს ხო მოკლედ ეს არის რაღაცა მიმოხილვასავით თუშური სიტყვების რომელიც ხო რომელი რატომ მიტომ როგორ არის მითავი ჩემ კაცო ხო და აქცენტზე სამუშაო ხო სამუშაომა კი მუსიკალური და ისეთი აქცენტირებული მაინც ყრურო ვარ მაგის ბრალია ხო და ნუ კიდე მრავალი 10 დღე მჭირდება მოკლედ აქ ჩამოსასვლელად რომ ეს მუსიკალურობას გამიჯდეს და ეს სიტყვებიც რაღაცნაირად ვისწავლო ამიტომ რავი მეც და რაც შეეხება მე ჩემგან ეს მინდა რომ ვთქვა აუცილებლად რა რაც შეეხება გზას ახალი გზა ბევრად საშიში არის თბილისში ვიდრე ომალოს გზა რაც შეეხება გატარებას დადიანის ქუჩაზე ნახალოკაში ბევრად უფრო საშიშად ატარებენ ვიდრე ომალოში გზაზე ანუ მართლა არაფერი ეს არის მითია და ეს არის უბრალოდ ადამიანები არ ვიცი ვიღაცა მტერი ყავს არ ვიცი ნახეთ ვარ თქვენ წასულები იყავით პრიუსზე იყო ამოსული ეხლა მაინც პრიუსეთი თქვენ უამოხვალთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრიუსეთი არ ამოხვიდეთ მაგრამ ნებისმიერი მანქანა ამოგიყვანთ თუ თქვენ თვითონ გეშინიათ მგზავრობის ალვანში არის ესეთი კარგი სერვისი რომ შეგიძლიათ რომ ძღოლს თხოვოთ რაღაც გარკვეული თანხის სანაცვლოდ რაზე შეთანხმდებით ამოგიყვანოთ ომალოში და ანუ არაფრის არ შეგეშინდეთ მოკლედ ეს არის აუცილებელი ამბავი რა რომ აქ მოხვდეთ როდესმე
ხუთი ადგილი რომ მკითხო ცხოვრებაში სანამ მიწას მიგაბარებენ რომ უნდა ნახო, ერთ-ერთი არის აქაურობა რა, თუშეთი რა და გირჩევთ რომ ამოხვიდეთ. თუშური აქცენტები და თუშური სიტყვები, ვისაც დაინტერესებს, ცოტა დავასერიოზულებ. შეგიძლიათ გაეცნოთ ეთერ თათარაიძის პოეზიას, ლექსი ლექსად, ფოლკლორი ფოლკლორად და წერს უფრო ძველი და ნამდვილი თუშური აქცენტი და აი მუსიკალობას გამახსენდა, ეს არ მქონდა მომზადებული, აი მუსიკალობა თუშური აქცენტის კილოკავის მუსიკალობა თუ სადმე იგრძნობა, ერთ-ერთი არის ეთერო თათარაიძის პოეზია და შეგიძლიათ გაეცნოთ. უდავ ჩვენ ბალადაობისა და მოყმის წავაკითხეთ ეთერო თათარაიძეს რაღაც გრაფიკულ ნოველად და რო კითხულობდა ეს თავის სათვალე უკან ქონდა ესე წაღებული და კითხულობდა ცოტა ცრემლად დგებოდა და რო კითხულობდა აი თითქოს მართლა მღეროდა რა აი კი არა ლაპარაკობდა ეს ადამიანი მღეროდა ამ ყველაფერს რა და აი თუშური არის ეგეთი აი თუშებს თუ უსმენ აი თითქოს აი ერთმანეთში რაღაცნაირად მღერობენ კაფიაობენ რა და ანუ ძალიან საინტერესო და ძალიან სასიამოვნო მოსასმენია რა დიდი მადლობა ახალგაზრდებო ანუ შენ ანუ მე სულ მეგონა რომ სულ რაღაცა ლაბუცობდი ისე ანუ სერიოზულად შეგიძლია რაღაცა დიდი მადლობა მოკლედ ბიჭებო და გელოდებით თუშეთში კესელოში ამ არაჩვეულებრივ საოჯახო სასტუმროში რომელშიც ზუსტად გაიგებთ რა არის თუშეთი ნამდვილად მადლობა ძველ თუშურას დავამატებდი თეოს მაგალითად თეო არის მინდორი სიდამრაიმ ანუ ნეტავსადრა და ჩვენ ანუ თუშური დატირება უცბად გამახსენდა ეხლა ამაზე ჩვენ პაპაზე არის ვიქტორა პაპაზე ვიქტორა ჭოლიკიძეს დაწერილი რომელიც დიდი ლექსია და რა თქმა უნდა არ მახსოვს ზეპირად მაგრამ ერთ-ერთი მონაკვეთია რომ სიდამ გასწիր გუდაიდნაბად ერთი აბიჭაი თეოზე გათაულ იძახის რა ავტორი და თეო არის მინდორი და გათაულ არის დაღუპული და ჩვენი პაპა 36 წლის ასაკში დაიღუპა ესე მინდორში რა და იყო მოკლედ თუშეთი არის ტოპ ხუთეულში შესაყვანი ადგილი სადაც უნდა მოხვიდეთ და გელოდებით აბა